ახლა ადვოკატის პასუხი უნდა გაგაგებინოთ, ხომ გაინტერესებდათ მაგალითად თუ კი თქვენი მოპარული ნივთი სადღაც დახლზე იპოვეთ, მაგრამ ის გასაყიდად არის გამზადებული, თუმცა თქვენ სიცხეზე წყალს ისასხამს, რომ ნივთი არასწორად არის და დოკუმენტების გარეშე არის თავის დროზე ჩაბარებული. ახლა ვნახოთ ადვოკატის პასუხი. მოგესალმებით, მე გახლავართ ადვოკატი თათია მაისურაძე და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ თუ როგორ შეიძლება დაიბრუნოთ ნივთი, რომელიც დაკარგეთ, თუმცა შემდგომში აღმოაჩინეთ, რომ ეს ნივთი განთავსებულია გასაყიდად ყოველგვარი საფუძვლის და დოკუმენტაციის გარეშე. პირველ რიგში მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ სამოქალაქო კანონმდებლობა ერთმანეთისაგან გამიჯნავს მოძრავ და უძრავ ნივთებს. შესაბამისად, განსხვავებულია მათზე საკუთრების უფლების წარმოშობის სამართლებრივი რეგულირება. მაშინ, როდესაც უძრავ ნივთზე კანონი საკუთრების უფლების წარმოშობისათვის იმპერატიულად მოითხოვს, რომ მხარეთა შორის გაფორმებული იყოს წერილობითი ხელშეკრულება, შეთანხმება, რომელიც შემდგომში დარეგისტრირდება საჯარო რეესტრში, ასეთი დათქმა მოძრავი ნივთების შემთხვევაში არ არსებობს. შესაბამისად, მოძრავი ნივთების შემთხვევაში, მაშინ როდესაც ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების წევრები საკუთრების უფლებას ვიძენთ, ასეთ შემთხვევაში ივარაუდება, რომ ნივთის მფლობელი არის ნივთის მესაკუთრე და შესაბამისად, ჩვენ როგორც საზოგადოების წევრებს მოძრავ ნივთზე საკუთრების უფლების წარმოშობისას წინდახედულობის განსაკუთრებული ნორმების დაცვა გვიწევს. პასუხი კითხვაზე, თუ როგორ შეიძლება მოვიქცეთ, მაშინ, როდესაც ჩვენ მიერ დაკარგული ნივთი აღმოვაჩინეთ, რომ განთავსებული არის სარეალიზაციოდ, პირველ რიგში მნიშვნელოვანია მივმართოთ შესაბამისი უფლებამოსილების მქონე ორგანოს, პოლიციის განყოფილებას, დავწეროთ განცხადება და განცხადების შინაარსში მივუთითოთ ყველა ის არსებითი გარემოება, რომელმაც შეიძლება მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინოს თქვენი ნივთის მოძიების პროცესზე და შედეგზე. თქვენი განცხადების საფუძველზე იწყება მოკვლევა ფაქტთან დაკავშირებით, ხოლო თუ მოკვლევის პროცესში გამოვლინდა დანაშაულის სავარაუდო ნიშნები, ასეთ შემთხვევაში იწყება გამოძიება. ასევე ამ საკითხთან დაკავშირებით მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ ის, რომ სამოქალაქო კანონმდებლობა ერთმანეთისაგან არ მიჯნავს მხოლოდ მოძრავ და უძრავ ნივთებს, ასევე ერთმანეთისაგან განსხვავდება გვაროვნული და ინდივიდუალურად განსაზღვრული ნივთები. ეს საკითხი მოცემულ შემთხვევასთან მიმართებით საინტერესოა იმდენად, რამდენადაც თუ კი თქვენ მიერ დაკარგული ნივთი, რომელიც შემდგომში სარეალიზაციოდ განთავსებული აღმოაჩინეთ, არის გვაროვნული ხასიათით, შესაბამისად აქვს ისეთი ნიშან-თვისებები, რომელიც ზოგადად ამ ნივთს, ასეთ შემთხვევაში უფრო რთული არის ნივთის მოძიება, რადგან მას ზოგადი მახასიათებლები აქვს, ხოლო თუ კი თქვენ მიერ დაკარგული ნივთი, რომლის მოძიებაც გსურთ და შესაბამისად განცხადებაში უთითებთ მის შესახებ, არის ინდივიდუალურად განსაზღვრული და აქვს უნიკალური ნიშან-თვისებები, ამის შესახებ მნიშვნელოვანია მივუთითოთ განცხადებაში, რათა შედარებით უფრო გამარტივდეს ნივთის მოძიების პროცესი და ინდივიდუალურად განსაზღვრულობა გამოგადგეთ ნივთის პოვნის საკითხში. ძალიან საინტერესო დეტალურად აგვიხსნა, როგორ უნდა მოვიქცეთ კონკრეტულ სიტუაციაში, ვის უნდა მიმართოთ და რა უფლებებით ვსარგებლობთ ასეთ შემთხვევაში.